უფლებადამ ცოლი ნიკოლოზ მჟავანაძე ინტერნეტში გავრცელებულ აუდიო ჩანაწერებს ეხმაურება. მჟავანაძის განცხადებით გამოძიებას საკმარისი მტკიცებულება აქვს საიმისოდ, რომ ნაციონალური მოძრაობის მიმართ სისხლის სამართლის საქმე აღიდგეს. უფლებადამ ცოლი ხელისუფლებას ადეკვატური ზომების მიღებას თხოვს. Ბოლო გავრცელებულ ფირთან დაკავშირებით უნდა მოხდეს ექსპერტიზა და უნდა დადგინდეს მისი ავთენტურობა. Magram, ჩვენ გვაქვს არაერთი განცხადებები ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელი პირებისა, ასევე გვაქვს მათ მიერ აღიარებით მიცემული ჩვენებები, სადაც ისინი აცხადებენ, რომ ხელისუფლება ძალადობრივი გზით უნდა შეიცვალოს. Ნებისმიერ თავმოყარე ქვეყანა მიიღებდა შესაბამის ზომებს. Არ არის აუცილებელი, რომ სახელმწიფო გადატრიალება დაიწყოს, განხორციელების პროცესში მოხდეს დამნაშავე პირების დაკავება. Ირაკლი ბათიაშვილმა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების შეაფასა და გავრცელებულ აუდიო ჩანაწერებს გამოეხმაურა, რომლის მიხედვით